დაგესალმებით და დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, როგორც დაგპირდით, ეს არის აიკონები, 100 აიკონი ფუჩი, ვნახავთ ახალ დამატებულ ლეგენდებს და რა ვიცი, დავიწყოთ და იქამდე არ დაგავიწყეთ, დავალაიქოთ, ვისაც არ დაგვილაიქებია და დავიწყოთ უკვე მეკარეებით, ნუ ალბათ ხედავთ ცოტა დაპატარავებული არის, მაგრამ არა უშავს. Ну, традиციულად შმეიხელი, ვანდერსარი და იაშინი, ну, შმეიხელში შეცვლილი არის სისრაფეები პრაიმში და დანარჩენი იგივე არის ვანდერსარი და იაშინი. Ну, იაშინზე აი აქ სანამ ვიდეოს ჩავწერდი, ვკითხულობდი, ну, 20 წელს დაიწყო კარიერა, ну, 150 პენალტი აიღო, ну, არ ვიცი, სასწაული არის. და 270 მატჩი სუფთა შეინახა. Ну, არ ვიცი. სასწაული არის ეს კაცი, ну, ლეგენდა, გარდაცვლილი არის. Да, ну, სხვა არავინ არ არის ეს 3 პლუს პიტერ ჩეხი დაიმატება, რომელიც აქ არ არის ჯერჯერობით და განახებთ, ოფიციალური არის, ნუ FIFA არის, FIFA არის, ეს არის გაზარმაცნენ მოკლედ და აქ აღარ ჩაამატეს და მე განახებთ უკვე ახალ ლეგენდებს. Ну, შემდეგი, ну, ვიცით, უბრალოდ სტატები უკვე იგივე არის, სანამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩავწერდი ვიდეოს, გადავავლე, თვალით უცვლელობა იყო და ну, აი შმეიხელში იყო სისწრაფე, დანარჩენი იგივე არის. ვიზუალი არის შეცვლილი, ალბათ ხედავთ უკან რაღაც ოქროსფრად და რაღაცა. Ну, კარგად არის გაკეთებული, მომწონს. Ну, ბარესი, მილანის ლეგენდა, იტალიის ზოგადად, ну, რავი, FIFA-ში არც თუ ისე კარგი იყო ბლანი, ყველანაირი სასწაული არის, მცველი, ну, ორ პოზიციაზე არის მცველი და კამზეც იდეალურია, გახსოვთ ალბათ FIFA 19-ში ყავდა ჩვენ და რა ვიცი, მაგრამ გვეხმარებოდა იქ ჩავშლელიც იყო, უტევდა პასი ყველაფერი, სოლ კემბელი, ბეტონი, ძალიან მაგარი კაცი, სხვადასხვაშორის კარგი არის FIFA-ში, გირჩევთ. Ну, აი ამ სამიდან ვინც განвихილეთ უკვე, ну, FIFA Watch-იც ესე სტრიმებზე განвихილავდით ხოლმე, მაგრამ კიდევ ერთხელ გეტყვით და მოგიწოდებთ, რომ ბარესი არ იყიდოთ, იმიტომ რომ არ არის. Ну, FIFA Watch-ი კარგი არ იყო, შეიძლება FIFA 21-ში კაი გამოდგეს, მაგრამ რავი, აი ძალიან ცოტა პროცენტით გონია, რომ FIFA 21-ში ბარესი ხა სასწაული იყოს. კანავარო, რომელიც მთელი FIFA 20-ის სეზონზე ფიქრობდი, ვიყიდო, არ ვიყიდო, ვერ ვიყიდე, არ და ну, ამას, ну, ეხა კანავარო დაბალი არ არის, მაგრამ ისეთი სიმაღლე არ აქვს, მეტრა 85 არის, თუ არ ვწდები, შეიძლება ოდნავ დაბალი არის და ну, FIFA-ში იწუნებენ, რომ დაბალი არის, ჯამპინგი დანარჩენი ხა კანავარო არის ძალიან მაგარია. ასე რომ, რა ვიცი, კარგი არის, უბრალოდ სიმაღლე არ აქვს. შემდეგი ვნახოთ უკვე კარლოს ალბერტო, ну, FIFA 20-ში დაამატეს, ესე ავწიოთ. და ძალიან მაგარი არის, ну, ჩვენ ყავდა SP მცველი 87-იანი და რა ვიცი, ძალიან მაგრად აგვეხმარა, ну, თქვენ ციცით, ხო, ვინც ხშირად ადევნებდით თვალყურ სტრიმებს და, ну, ზოგადად ჩემს ვიდეოებს. Ну, ალბათ ხედავდით, რომ კარლოს ალბერტო მაგარი იყო. შემდეგ რაიდბექიც ვიყიდეთ თუ ხო. კარლოს ალბერტო ვიყიდეთ, იმიტომ რომ იქ კარლოსი ამერია, პრაიმ აიკონი და მომენტსის ყავდა კარლოსი. და რა ვიცი, ძალიან მაგარია ალბერტო. Ну, წელსაც ძალიან მაგარი იქნება. დესაი სხვადასხვაშორის CDM-ი ბევრს არ მოსწონს, მათ შორის FIFA 19-ში და 20-ში მყავდა და რა ვიცი, ისე რა არ მომეწონა, მაგრამ თავის პოზიციაზე დაცვა 87-იანი, 91-იანი იდეალურია. რიო ფერდინანდი უკომენტარო, ძალიან მაგარია FIFA-ში. იერო, რავი, ბევრი ამბობდა, კაია, ცუდია, რავი, მე ამყოლია.
იგივეა კუმანი, კუმანი ბარსას მწვრთნელი. სხვათა შორის ერთ-ერთი კუმანის კარდი CDM მეგონა და მაგაშიც შევცდი, მგონი რაიკარდში ამერია. Ну, კუმანი ნავიც კარგი არის, 91-იანი ნორმალური არის, 85, 88-იანი ნელი არის და აქ კითხვის ნიშანი, რომელსაც უწერია, ეგ იქნება მომენტსის ასე, რომ ძალიან მაგარი იქნება მომენტსის, ну, მალდინზე უკომენტაროდ სასწაული იყო. Ну, ბობი მორი, ნავიც ცუდი იყო, ну, ნესტაზე იცით ალბათ. 92-იანიც კი ცუდი იყო. ნესტატი დავიწყეთ FIFA Watch-ში, ეს ერთ-ერთი ლეგენდა ვიცხოვდა და ძალიან ტრეში იყო. Icon Swap-ში, Swap-იდან ავიღეთ მახსოვს. Ну, кай იყო ეს Icon Swap-ი, იმედია წელსაც იქნება. Carles Puyol-ი ну, ამასაც სიმაღლეს უწუნობენ, დანარჩენი იდეალურია. Roberto Carlos-ი უკომენტარო ძალიან მაგარია, ზამბროტა სასწაული იყო, სამივე კარდი. Ну, ზანეტი არ ვიცი ხა ვისაც ყავდათ. აი, ჯამპინგი ცუდი აქვს. ისე კარგი იყო რა. აი, ერთი მინუსი ქონდა. და ხო, გადავედით უკვე ნახევარმცველებზე. Ну, ავწიოთ ესევით. ბალაკი, სხვათა შორის დაწერეს, რომ სიმსივნეა, ხო, არ ვიცოდი. იმედია, გამოჯანმრთელდება, კარგად იქნება. ბალაკი, რავი, 91-იანი ნორმალური არის, დანარჩენი, რავი, ესეთი, აი, FIFA-ში. რაღაც განსაკუთრებული არ არის. ბარსი, ბარნი, როგორც გენებო, სხვათა შორის ტანკია, ბულდოზერი. რავი, კარგი არის. 89-იანიც კარგი არის. Ну, 86-იანიც ახლა როცა FIFA-ს იწყებს, იდეალურია, იწყებთ იდეალურია. დეკო კატასტროფა, ათრეში არ გაიკაროთ. ცუდი არის. Ну, ესენი კარგი არის, ყველა აქებდა. სხვათა შორის FIFA-ში დაამატეს გატუზო. Ну, არ აქებდნენ. ჯერარდი ნორმალური იყო, გიგსი კატასტროფა, სკილი და ვიკფუტი ძალიან დაბალზე ქონდა, ანუ 2-2-ზე ქონდა თუ 2-3-ზე კატასტროფა. გვარდიოლა გახსოვთ ალბათ, CDM-ი ყავდა, ანუ 87-იანი, 90-იანი არ ყავდა გვარდიოლა. ყველანაირი, რავი, ჩემი აზრით, ну, თავიდან კარგი იყო რა. Ну, მერე უკვე ალბათ გვარდიოლა, ცოტა ისე თემა არის და აი ყველაზე მაგარი OP, რომელიც FIFA 20-ში არ ყავდა ეს კაცი, ეს არის რუთ გულიტი არის ძალიან მაგარი. 86-იანიც თავიდან 1-3-4 თვე იქნება 93-იანივით. Ну, მე 86 ცოტა ну, გაგიჭირდებათ გულიტით 90-იანი და 93-იანი და მე მომენტი იქნება რაღაცა სასწაული რა. Ну, უკომენტაროთ გულიტიზე ალბათ იცით. Ну, ჰაჯი ნორმალური არის, კაკაც ნორმალურია, რაღაც განსაკუთრებული არ არის. როიკინი გამოგადგებათ თავიდან 1 2 3 თვე და მე, იმიტომ რომ ნელი არის მაინც 90-იანზე, ანუ პრაიმზე 72, არ ვიცით ახლა მომენტი როგორი იქნება, ასე რომ ну, ლამპარდიც თუ არ ვსტები ბიგფუტი თუ სკილი არ აქვს, ანუ FIFA-ში არა გამოყენებადი არის ლაუდრუპი, წავა ქამზე, ну, დარტყმა 79 აქვს და 90 პასი. Ну, ნორმალურია ლიტმანენი. სხვათა შორის ლიტმანენის ერთ-ერთი კარდი რაღაც გამორჩეული იყო, ხო? აღარ მახსოვს, გონი ომარს ყავდა ლიტმანენი და კაი იყო თუ აღარ მახსოვს. Ну, ომარი თუ ყურებს ამ ვიდეოს, დამიწერე, ხო? ყავდა ხო ლიტმანენიში. მაკელელე გახსოვთ, ჩვენ ყავდა მაკელელე 90-იანი, რომელიც ვერა და ვერ მოვიშურეთ და ბოლოში სადღაც ჩავაგდეთ. კარგი იყო თავიდან და მე ცოტა გაჭირდა რა, იკარგებოდასავით. Ну, კარგი იყო რა მაკელელე. ეხლა 90-იანი მაკელელე კარგი არის, პროსტა ეს მაკელელე 85-იანი right midfielder-ი кошмари იქნება, ასე რომ არ გირჩევთ. Ну, 87-იანი წავა თან ქამზე არის. მარადონა, ну, მარადონა FIFA-ში ძალიან მაგარი არ არის, ну, არ ვიცი. რატო არა, მაგრამ ერთს გეტყვით, რომ ვიკფუტი აქვს 3 და აი მაგიტო არ არის გამოყენებადი ფეხბურთელი FIFA 20-ში. ალბათ FIFA 21-შიც არ იქნება. მათეუსი იყო FIFA 16-17-ში OP, როგორც გულიტი სასწაული.
ნუ წელს შედარებით ისეთი ვეღარ არის ეფექტური. ძალიან მაგარი იყო მათეოსი, აი როგორც გულიტი რა, ძალიან. ნაკატა არის ყველაზე არასასურველი მთელს FIFA-ს community-ში, ნუ გადაობა არის ერთგვარი, ნუ პაკებს რო ხსნით ლეგენდის ყველაზე სკერი იყო და სასაცილო, რომ აი ნაკატა მოგივა ნაკატა. ხუმრობა უბრალოდ არის და ზოგადად არისო ეგეთი ძალიან ცუდი, უბრალოდ FIFA-ში იყო кошмари. Павел Недведи, სხვათა შორის, როცა იწყებთ თამაშს, თუ გაგიმართლებთ და დააგდეთ Недведи, 2-3 თვე გამოყვებათ, გათამაშებთ, სხვათა შორის 91-იანი კარგია, ცუდი არ არის, ну моментси კარგი იქნება და ასე რომ ო, ფიქფუტი აქვს 5, გაგისტორდებათ. ოკოჩა, ну ოკოჩა, რავი, დიდათ არ მოწონს 90-იანს გამოვარჩევ დანარჩენი ორი. ისე რა, მარკ ოვერმარსი სხვათა შორის პირველი 2-3 თვის ფეხბურთელია, ბევრს ყავდა 90-იანი, 98-იანი, იმიტომ რომ სტრაფი არის, 5 ფიქფუტი ქონდა და კრაიზი დააყენე არბენინე. შემდეგი ემანუელ პეტი, ну პეტიტი, პეცი, რავი, პეტი. ეს სამ ოთხნაირად ამბობენ, რა ვიცი, პეტი მყავდა, პეტიტი ყავდა ჩვენ FIFA 19-ში, ხო, 19-ში 90-იანი და რავი, ძალიან მაგარი იყო, ოდნავნელი იყო, მაგრამ აი ჭამდა რა. Ну, FIFA 20-ში არ ყავდა. Piresi 3-ში არის კატასტროფა, ну, განხილვაც არ ღირს. ევროპა ბეთი პირლო, რომელიც US მწვრთნელი გახდა, პირლო ვინ იყო? პირლო, რა ვიცი, არ პირლოა რა. ანუ ეხა სინამდვილეში ძალიან მაგარი იყო, მაგრამ FIFA-ში ვერ არა. რაიკარდი, სხვათა შორის რაიკარდი თავიდან დაგეხმარებათ, ოღონდ არა მცველი, 86-იანი და 90-იანი კარგი არის. გამოიყენებთ რა, ძალიან ცუდი არა. Ну, моментси цава. Рикелმე, რა ვიცი, ბოლოს დაამატეს FIFA-ში და დიდი ვერაფერი ვერა, რაღაც განსაკუთრებული. როი კოშტა არის კატასტროფა, არ გირჩევთ. და სკოუზიც როგორც გიქსი, ისე პრობლემა აქვს ვიკფუტებში და სკილში და არა გამოყენებადი არის. კლარენს ედორფი 88-იანი, 91-იანი ძალიან მაგარია, ну 85-იანსაც გამოვიყენებთ, ასე რომ ცუდი არ არის. და სოკრატესი პერსონალურად ჩვენთვის, ჩემთვის ალბათ გახსოვთ, ну 87-იანი ავიღეთ ხო სვაპში და ვერ მოვიშორე ეს კაცი, ტრეში იყო, მაგრამ მომენტის FIFA 19-ში იყო, აი ძალიან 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 მაგარი, ძალიან მაგარი. აღარ მახსოვს ბოლოს მომენტი მყავდა სოკრატესი თუ არა, დაფრინავდა, ну 19-ში დაფრინავდა და 20-ში აღარ მახსოვს, კაი იყო თუ არა მომენტი. ეგეს დაწერეთ, ნიკოლოს აღარ ახსოვს უკვე. ვერონი, რა ვიცი, დიდად გამორჩეული არ არის. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აქ ვინც ჩამოთვალეთ, არ გეგონათ, რომ სინამდვილეში ცუდი იყო და ასე შემდეგ, მაგრამ FIFA-ში ეგრე ხდება ხოლმე. სადაც ბენედერი არის პირველი და ბევრი ისეთი სინამდვილეში მაგარი ფეხბურთელი, ვერ გამოირჩევა. უფ. პატრიკ ვიერა არის ყველა FIFA-ში ძალიან მაგარი. პატარა საშუალოც, ნუ წელს ქონდა 88-იანის და 86-იანი ყავდა FIFA 20-ში, 6-იანიც, 88-იანი იყო, აი რაღაცა ტანკიზე ძალიან მაგარი. კანტე და ის ჭამდა. სასწაული არის ვიეირა, გირჩევთ რომ FIFA 21-ისთვის ვიეირასთვის შეაგროვოთ ფული. ზიდანი მიუხედავად ჩემი სიმპათიების, აი ძალიან მაგარი მონაცემები აქვს რამე, მაგრამ აი ძალიან ცოტა სწავდა ზიდანი, ალბათ ისეთი მაინც ვერ იყო, არ ვიცი, 5-5-ზე აქვს სკილი და ვიკფუტი. ანუ რა ვიცი, აბა რა ვთქვა. ისეთი მაინც ვერ იყო როგორც კიჭა რონალდო და ასე შემდეგ. გადავედით უკვე თავდასხმელებზე. ხო, კი ბატონო, გადავედით თავდასხმელებზე და ну კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სტატებში იგივე არის ყველაფერი, ორ კაცში იყო განსხვავება, აქ მეკარეში, შმეიხელში და ну ერთ-ერთში, რომელიც ну ყურადღებას, ну მნიშვნელობა არა აქვს, რომ რაღაც გავამახვილოთ მაგაზე. ბაჯო, ну ბაჯო სინამდვილეში სასწაული იყო, FIFA-ში ვერ არის ისეთი, ну დარტყმა კარგი აქვს, მაგრამ რა ვიცი. იგივე ბერკამპი, ბერკამპის სხვათა შორის 90
14-იანი თუ 13-იანი მომეცი სასწაული იყო, ბევრს ყავდა, 92-იანი ნორმალურია, ნუ წავა თავიდან. ბესტი ჯორჯი ბოი, ჯორჯ ბესტი იყო FIFA 19-ში, ნუ მესი ვერ იყო იმდენად მოხდილი და ჯორჯ ბესტი იყო გამორჩეული, ძალიან მაგარი FIFA 18-ში, FIFA 19-ში 20-ში იმდენად კარგი არ იყო, რაც რა ვიცი. და შემდეგი ბუტრა გუენო, რა ბუტრა გენიოს ვეძახი მე, ბევრი სხვანაირად ეძახის მე ბუტრა გუენო, ბუტრა გენიო, მე ბუტრა გენიოთი ვიცი. სასწაული ეს ერთადერთი იყო, რომელიც 92-იანი დავაგდეთ, ალბათ გახსოვთ ეგ ვიდეო, ვისაც არ გაქვთ ნანახით, შეგიძლიათ ნახოთ, რომ პრაიმ აიკონ მომენტსი დავაგდეთ, დიახ, მომენტსი დავაგდეთ. ხო, მომენტსი დავაგდეთ, იმიტომ რომ პრაიმი იყო თუ მომენტსი ზუსტად აღარ მახსოვს. Ну, მოდი გადავამოწმოთ, იმიტომ რომ ეს Instagram-ზეც მაქვს. ეს სურათი ისტორიულია, ლეგენდა მე ესე. ზორჯერ დავაგდე ჰერნანდესი და ბუტრაგენიო და ნახოთ. აჰა, 93-იანი, დიახ, ну, ეს პრაიმი არის, აქ მომენტები არა, კითხვის ნიშანი. 93-იანი ემილიო ბუტრაგენიო დავაგდეთ, არ ვიცი. 17 აპრილი იყო, ну 17 აპრილს დავდე ეს სურათი, ალბათ 16-ში იქნებოდა. Ну, მოკლედ ჩაუჯექით მაგ ვიდეოს და ემოციები თუ გაინტერესებთ ნიკოლოზის ნახით. Ну, კრესპო ძალიან მაგარია. Ну, ზოგადად FIFA-ს გარეთ სასწაული იყო, FIFA-ში ნორმალურია, დარტყმა კაი აქვს, კრუიფი. არ ვიცი, უკომენტაროთ, ყველანაირი კრუიფი FIFA-ში სასწაული არის, მომენტსი, არ ვიცი, უკომენტაროთ, 12 მილიონი ღირს. დაგლიში იგივე უსწრაფესი ვიკფუტი, ძალიან მაგარი, ალექსანდრო დელ პიერო, რომელიც 87-იანი, უფრო ძალიან მაგარია ვიდრე 90-92-იანი. ხუთი ვიკფუტი აქვს და სასწაულია, ნუ მომენტსიც კარგი გამოვა. შემდეგი, დროგბიტო, ნუ დროგბა და ნიკოლოზის ურთიერთობა იცით. მომენტსი ყავდა დროგბა, ნუ თავიდან 91-იანიც ვიყიდეთ თუ ეგეც აღარ მახსოვს რა, ნუ რა ეს რაღაც მახსოვრობასთან უკვე პრობლემა მაქვს, მავიწყდება. ხო, მომენტსი რომ ყავდა დროგბა და რავი სასწაული იყო და ჭამდა, ეგ ნუ აღარ გვინდა მაგაზე საუბარი. და აი ეს ერთადერთი კაცი, რომელიც მე არასდროს არ მყოლია ეუსებიო, რაც FIFA-ს თამაშობ. FIFA-ს თამაშობ FIFA 17-დან, ну 16-დან დავიწყე, იქამდე PES თამაშობდი. რავი, 4 წელია FIFA-ს თამაშობ რა. Ну ეუსებიო სამივე ძალიან მაგარია და იმედია წელს FIFA 21-ში ვიყიდით, ან ამოვა პაკში. Ну პაკში თუ ამოვა ძალიან უბედნიერესი ვიქნები. Ну Луиш Фигу, чуди არ არის, 92-იანი ნორმალურია. Თუ ორსები ფიგუ მყავდა და უცბად გავყიდე კი ბატონო. გარინჩა ძალიან მაგარი არ არის, კარგია FIFA-ში. ანრი, ტროლეიბუსი, მაგარი კაცი, ну ყავდა FIFA 18-ში, ну 19-ში მცდელობა იყო, მომენტსის როგორ ეყიდა, მაგრამ არ ვიყიდეთ. რავი, კაია ანრი, ძალიან მაგარი, უბრალოდ რავი, ჩემთან FIFA 18-ში კარგი იყო თავიდან, მე ვეღარ თამაშობდა. ჰერნანდესი, აი ეს ჰერნანდესია, რომელიც მე დავაგდე პირველად FIFA-ში. ეს იყო 87-იანი ჰერნანდესი. FIFA 18-ში დავაგდე, სასწაული იყო. Ну, ინზაგი ტრეშია, კლოზე ტრეშია. სამწუხაროდ FIFA-ში პატრიკ კლუივერტი ნორმალურია. ჰენრი კლარსონი, ალბათ იცით უკომენტაროთ, ჩემთვის პრაიმ აიკონ მომენტსი მაგარი, ჩემთვის 90-იანი ლარსონი. ეს ლარსონი არ ვიცი, სასწაულია. ისეთი გოლები გაქონდა, რომ რა ვიცი, ყველას უკვირდა. სასწაულია 90-იანი ლარსონი და წელსაც შევეცდები, რომ ლარსონი მოვიყვანო. Ну, ლინკერი ნორმალურია, ოვენი ტრეშია. კიდევ ერთხელ გავიმეორე, FIFA-შია ცუდი, ну, ბევრს ალბათ არ მინდა, რომ სხვანაირად გაიგოთ. პელე, ну, ძალიან მაგარი არ არის. მაგარი იყო FIFA 17-ში, 18-ში და მერე, ну, კარგია რა. Ну, გიკვირთ შეიძლება, ეხა ვინ ცოტა ჩახედულები არ ხართ FIFA-ში პელეზე, როგორ ამბობს ეს კაცი, რომ ძალიან მაგარი არ არისო? კი, ეგრეა, FIFA-ში არ არის ძალიან მაგარი. ასე რომ, ну, რაული სხვათა შორის ერთ-ერთი კარდი გამორჩეული იყო, მომენტსი კარგი იყო, 92-იანის კარგი იყო. რივალდო არის ცალფეხა, მომენტსი კარგი არის. ერთი პერიოდი ტვინსბურგავდნენ და, ну, გოლები დარტყმა ჰქონდა, სასწაულ.
რონალდინიო უკომენტაროდ დაჟე 99-იანიც 1-3-4 თვე ასე ვთქვათ, გაკაიფებთ, დაგეხმარებათ გუნდში რო აწყოთ და დანარჩენი რონალდინიო 91-იანი სასწაულია 95-იანი და ნუ მომენტში რო გამოვა კანფეთ სასწაული. უკომენტაროდ ერნაინი, რომელიც მე ფეხბურთი შემაყარა, რონალდომ, ბრაზილიელი რონალდო, კიჭა რონალდომ, რომელიც ყავდა 96-იანი FIFA 18-ში და რა ვიცი, სასწაულია შევეცდები, რომ წელს, ну, 94-იანი ძალიან მაგარია, ჩემთვის 94-იანი უფრო კარგია, იმიტომ რომ ფიზიკა აქვს და ბევრ პროსაც, უფრო 94-იანი უფრო მოსწონდათ ვიდრე 96-იანი. და რა ვიცი, ძალიან მაგარია, უკომენტაროთ, ну, რონალდოა, კიდევ ერთხელ გეტყვით, ამან შემაყარა ფეხბურთი. აა, რაშ, რა ვიცი, კარგია, ცუდი არ არის, არც აქებენ, იგივე სანჩესზე, შირერზე, იგივე სამბობენ, ну, შევჩენკო იცით FIFA 19-დან, სტოიჩკოვი, სხვათაშორის, ომარ სამოვი და ძმას ვენაცვალეს, მახსოვს მისი ემოციები, რავი, 92-იანი სტატებიდან გამომდინარე, კაია. Ну, ტრეზეგე არ არის ისეთი გამორჩეული, ვამბასტენი დააბრუნეს სხვათაშორის, FIFA 20-დან ამოიღეს რაღაცა ფაშისტური გამონათქვამი, ну, პირდაპირ ეთერში თქვა და მაგის გამო ყველა გაუბრაზდა და ამოიღეს, ისევ დააბრუნეს ვამბასტენს, მაგარი დარტყმა აქვს და ვამბასტენის მომენტი იქნება სასწაული, ასე რომ დაიმახსოვრეთ. ვანისტელოი, ხო, აი ვანისტელოის მოუმატეს 91 ქონდა, თუ არ ვცდები, შეიძლება ვცდებოდი, მაგრამ ვისაც უყურე, ესე იყო ნისტელოის სტატები, ცოტა შეცვალეს. 92-იანი კარგი არის და მომენტი ძალიან მაგარი იქნება. აი ესეთ შემდეგი ვიირი, ჩემი საყვარელი ფეხბურთელი, ინტერში სასწაული იყო ბობოვიირი, ხო? Ну, არ ვიცი, FIFA-ში ძალიან ცუდი არის და ისე დარტყმა, ნახე, 90-იან სასწაული აქვს და რა ვიცი, იმედია გამოსწორდება, იმიტომ რომ ესეთი ფეხბურთელი თუ FIFA-ში ცუდია, ტეხავს რა. Right, Ian Wright. ხო, Ian Wright-ი, რა ვიცი. ხო, აი სამივე ესტი არის. თუ არ ვცდები, ერთ-ერთი იყო Wright-ი თუ left winger-ი და სამივე ესტი არის. სტატებიდან გამომდინარე 89-იანი, რავი, კაი ჩანს და იმედია მომენტი უფრო კაი იქნება. ძოლა, Chelsea-ს ლეგენდა იტალიელი, მაგარი კაცი, Barça-ს აწამებდა სულ. ეგ და Torre and the Flo, Jimmy Floyd Hasselbaink. აუ! ეგ Chelsea იყო, იმენა Barça-ს, როგორ გითხრათ რა, აი Barça-ს აწამებდა ეგ Chelsea რა. რავი, ძოლა ნორმალურია, კარგია რა. სასწაული არა. მოკლედ, Suárez იყო და ეხა გადავალთ უკვე ახალ აიკონებზე, ლეგენდებზე, ერიკ კანტონა, პიტერ ჩეხი, ეშლი კოული, სამუელ ეტოო, ფილიპ ლამი, პუშკაში, ბასტიან შვაინშტაიგერი, თავორ შუკერი, ფერნანდო ტორესი, ძალიან მაგარია, ნემანია ვიდიჩი, ხავი და რამდენი ლეგენდა დაამატეს. ეს ლეგენდები ვინ ჩამოთვალე წელს FIFA 21-ში ახლები იქნება. დაამატებენ, ესე იგი 3 4 5 6 7 8 9 10 11. 11 ლეგენდა დაამატეს. ხო, ესე იგი პატარა ჭრა იქნება და დაგიბრუნდებით. ხართ FIFA გაზარმაცებულია, არ შეიყვანეს ესენი. ალბათ მე შეიყვანს. ნუ გუშინ გამოვიდა და უცბად მეორე დღეს ატომაც არა. ჩავწერეთ ეს ვიდეო. ფერნანდო ტორესი სამივე ვერსია, ბეიბი, საშუალო და პრაიმი და მეოთხეს გამოვა მომენტი. 85-იანი ფერნანდო ტორესი, ну, რავი, ჰანტერს დაუყენებდა, გაგაკაჩინებს რა 1-3 თვე, ძალიან კაი იქნება ხე მე, რა ვიცი. 88-იანს არაუშავს და 91-იანი ტორესი ძალიან მაგარია, 93 სისრაფე მე ტორესი, რავი. ხო, ტორესი ადრე უფრო იყო სტრაფი, ხო, ну. 93 სისრაფე დარტყმა, 90, 88 დრიბლინგი, პასი 70. 17-78 ფიზიკა, რავი, ძალიან კაია, ნახოთ FIFA-ში როგორი იქნება. შემდეგი გადავიდეთ და ერიკ კანტონა. არ ვიცი, მე არ მახსოვს ამის თამაში, იმიტომ რომ ეს, ну, ხო, პატარა ვიყავი, 91-იანი ვარ, 29 წლის, კანტონასთან მაშინ აღდა თამახსოვს და
ჩემს ყურადღებას იპყრობს აი ეს შუა კარდი პრაიმი 93-იანი რაღაცა არარეალური სტატები აქვს. არ ვიცი, ეგეთი მაგარი იყო. დაწერეთ ერთი. Ну, ეგ ვიცით, რომ Manchester-ის ლეგენდა იყო და კარგი მაგარი ფეხბურთელი, მაგრამ ესეთი მაგარი 93 არ ვიცი. ალბათ FIFA-ს სახე არის ლეგენდა და მაგპონჩი. აზე არ ვარ. სამივე მაგარი კარდი არის, უკომენტაროთ. მე რა ვიცი, აბა. 90-იანი კანტონა, 88-იანიც კარგია, ვიკფუტის სკილი როგორ იქნება, საინტერესოა. სკილი 5 იქნება, ალბათ ვიკფუტი 4. ჩემი აზრით, ეგ არ ვიცით. კანტონა 93-იანი, სასწაულია უბრალოდ, უკომენტაროთ. სამუელ ეტოო, ძალიან მაგარი კარდი, ძალიან მაგარი კარდი, სამივე მაგარია 87-იანი, უსწრაფესი ფიზიკა, გიჟი, გიჟი, არანორმალური. 90-იანიც 91 დარტყმა 91 აჩქარება 88 დრიბლინგი ფიზიკა 81 და პრაიმი ეტო 92-იანი არარეალურია, ანუ კაი გაგები, ძალიან მაგარია, ეკუთვნის რატომაც არა. ამის მომენტი იქნება მონსტრი, ეს და დროგბა წინ, სულ მორჩენილია ყველაფერი. დროგბა მომენტი და ეტო სასწაული იქნება. კომენტაროთ. გირჩევთ, რომ ეტოზე გაიწიოთ. Ну, ვიკი და სკილი რამდენი იქნება, არ ვიცით. მაგას სტრიმებზე ვნახავთ, ასე რომ. ჩაუჯექით. შემდეგი პუშკაში, პუშკაშის, ну, ვინც არიცით, გაგიგიათ ალბათ პუშკაშის წლის საუკეთესო გოლი. პუშკაშის სახელობის, არ ვიცი, ну, სურათიდან გამომდინარე, რავი ერთი. რომელ წელს იყო, ну, ეგეც აღარ მახსოვს. რავი, სასწაული არის ამის თამაში. არ მაქვს ნანახის რომ არ მოგატყუოთ არც YouTube-ზე highlight-ებით არაფრით, უბრალოდ ვიცოდი პუშკაში. 89-იანი სასწაული, 89-იანი უფრო სწრაფია ვიდრე 92-იანი და 94-იანი არის 91 pace, 96 დარტყმა, 91 პასი, დრიბლინგი 92. მომენტი იქნება რაღაც შოკი. სასწაულია, სასწაულია. Ну, FIFA-ში სკილების მიხედვით მაინტერესებს მე როგორი იქნება ბასტიან შვაინშტაიგერი, მიუხედავად მე. ჩემი აზრი არის, რომ არასდროს არ მომწონდა ბასტიან შვაინშტაიგერი, არა და საჯარიმო ის პასები, რავი, სასწაული ქონდა. ნელი არის, როგორც ხედავთ, 89-იანი. Ну, left midfield-ზე 87-იანი. ძალიან რთულია, ну, აი 91-იანი წავა. მომენტის კაი იქნება და პრაიმის კარგი იქნება შვაინშტაიგერის. ასე რომ, დაფიქრება ღირს. შემდეგი ნემანია ვიდით, ამის თამაში მახსოვს, მაგრამ ბევრი ამბობს, რა ის ლეგენდა არისო, მაგრამ რავი, ვიდითში სასწაული არის. ნახეთ, 80 რიო და ეს ვიდიჩი და რიო ფერდინანდი, აი დაახლოებით იგივე არის. 85-იანი უფრო სწრაფია ვიდრე 88-იანი. ხო, ну 88-იანი. ხო, ანუ სურათიდან გამომდინარე 90. ხო, 88-იანი არის ბებერი უკვე რო ამთავრებდა კარიერას. 85-იანი არის ძალიან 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 მაგარი კარდი. 77 ფეისი მცველისთვის იდეალურია, რა. ვიდიჩი 90-იანი და მომენტის ძალიან მაგარი იქნება, ასე რომ გირჩევთ. Ну, რუიანი, რავი, რუიანზე თავი შეიკავეთ. არანაირი შედოვა არ უშვებს. ჩემი საყვარელი მეკარე. მიუხედავად ჩემთვის ნომერ პირველია, შეიძლება ბევრს გაგეცინოთ. მარატენ სტეკელენბურგი, მაგრამ მაღალი მეკარები მოუწოდეს და პიტერ შეხი წელს იქნება ჩვენი სტუმარი. ვანდერს არ, დიდი ბოდიში, მაგრამ ეხლა ეს კაცი უნდა მოვიდეს. Ну, ეხლა აქ ვაკვირდები. სხვათა შორის სტატებისთვის არ შემიხედავს და აი ეხლა ვაკვირდები პირველად. პოზიციურად, ну, 91-იანი რო ჯობია, გასაგებია. კი ბატონო, 91-იანი ძალიან მაგარია, ну, შლემის გარეშე, მაგრამ ხო, აი 86-იანი უკვე, ну, ბეიბი არ არის, ანუ ყველაზე ბებერია 86-ში, საშუალო 88. სისრაფეებს უყურებ. ო, ну, პრაიმი ჯობია, მაგაზე შევთანხმდით, მაგრამ 86-იანი, კაი თუ 88-იანი ვაკვირდები. კი ბატონო, კი ბატონო. მაგრამ ერთი სტრაფი არის. Ну, არ ვიცი, ერთი სტრაფი
ანუ პლუს 1 თუ აჯობა 86-იანს 88-იანს აზია როარ. Ну, სამივე кайია, მოდი შევთანხმდეთ, მაგრამ 91-იანი რაღაც მაგარი მგონია. ასე რომ პიტერ ჩეხი FIFA 21-ში ჩვენთან იქნება 1000%-იანი და ჩვენი უსაყვარლესი კატალონიელების და ზოგადად ლეგენდა. ხავი, ჩავი, ჟავი, რავი, როგორც გენებოთ, სასაული ჩემ და გასაკვირად ისე და ბევრსაც გეგონათ რომ უნელესი იქნებოდა, მაგრამ FIFA-მ ალბათ ეგ იცოდა რომ ბევრს აი ხა ეგონება რომ ხავი ნელია, არავინ არ იყიდის. 81 ფეისი ხავისთვის არის აი FIFA-შიც მისრება ძალიან მაგარია, აი ძალიან მაგარია. ამას დაუყენე მაესტრო, რაც არის ენჯინი, არ ვიცი. პრაიმი არის ძალიან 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 მაგარი. Ну, აი 90-იანზე არ ვიცი. 88-იანი კაი ტიპია. ხო, აი, ну, 93-იანი სასწაულია და ამის მომენტი იქნება რაღაცა სასწაული პასებს, რა ვიცი, საკაიფოს გააკეთებს, ну, ფიზიკა. Ну, ფიზიკას გამორჩეული აქვს 72-ია, ასე რომ საინტერესოა ხავი. და ეშლი კოული გვეშველა ლეფტბექსზე. ვიცით რომ რობერტსონი იყო, იქ მარსელო იყო, იქ კარლოსი იყო, ზამბროტა იყო. ო, ეხა წელს მენდი არის 93-იანი სასწაული რეიტინგით, სტატებით და რავი, ეშლი კოული. აი ხა რასაც ვაკვირდები, აჰა, პატარა უფრო კაია, ხედავთ, უსწრაფესი არის. კი ბატონო, კაი იქნება, რომელიღაცა უფრო კაი იქნება, ანუ შეიძლება 85-იანმა აჯობოს 9-იანს. რატო? იმიტომ რომ სწრაფი, ალბათ, რავი, კაი კარდია და შეზღუდვა რა, ნაკლებობა იყო, დეფიციტი იყო. ანუ კრაინებზე, ლეფტსე და რაიტბექსი და კაია რა, რომ დაამატეს. Ну, შეიძლება გაიტესტოს, ნახოთ. შემდეგი დავორ შუკერი, ხორვატი ლეგენდა. Ну, არ ვიცი, ხა ამის თამაშიც არ მახსოვს. ეს ის ხორვატია ალბათ, ხო? მესამეზე რო გავიდა 98-ში. ეგ არის, ხო? აი 98-ში კაკრას კი უყურებდი, ზუსტად მახსოვს, რომ მესამეზე გავიდა და 7 წლის ვიქნებოდი. აუ, 7 წლის ნიკოლოზი მსოფლი პირველი მსოფლიო იყო ჩემთვის, ანუ იმენა რო უყურებდი. ონ კარგად არ ვიცოდი რა. ან ჯგუფურებს ვერ ხვდებოდი. ჯგუფური იყო თუ რა იყო, მაგრამ აი ხორვატიაზე ალბათ ოჯახიდან გამომდინარე რეაქციები იყო, ჩამრჩა ახლა 7 წლის ნიკოლოს. და რა ვიცი, ხო, მგონი ეგა რა. Ну, სტატები რა ვიცი, აბა რა გითხრათ რა. აი, მარილი აკლია რა პრაიმს რა. Ну, ალბათ, რავი, ნორმალური უნდა იყოს, კაი არ იქნება. Ну, აქ პრაიმებს ხედავთ, ესენი არის პრაიმი. პუშკაში კანტონა ხავი, ეტო, ტორესი, ლამი. ლამი, ლამის განხილვაც იქნება. შვაინშტაიგერი, ჩეხი, ვიდიჩი, შუკერი, კოული. კი ბატონო, კი ბატონო. და აჰა, ლამი, ну, ლამის სურათი ესე მოიპოვება, აგ ბედნიერი კაცი, ყველაზე მაგარი რაიტბექი, აქ არ ვიცი, გერმანულად აწერია RW LVZ. შეიძლება CDM-იც არის, ხო, CDM-იც იქნება. სტატები, გეტყვით რომ ძალიან სწრაფი არ არის, ну ეს ლამი უფრო სწრაფია 88. არ ვიცი, შედოუს რო არ გაიქცევა, ეგ ვიცი რა. ხო, ну 89-იანი ალბათ CDM-ი იქნება, ეგ კრაიზი არ იქნება, იმიტომ რომ სწრაფი ძალიან დაგდებული აქვს. მოკლედ, სულ ეს იყო 11 ლეგენდა, აიკონი. და რა ვიცი, დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს, იქნება საუკეთესო მეპასეები და საუკეთესო ჯარიმის შემსრულებლები და ვისაც დაგავიწყდათ, ან გამოგჩათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ, ვინც ახლები ხართ, რა თქმა უნდა, ზარისხილაკით და გამოყევით Instagram-ზე. აბა, კარგი.